Rogoriams ჯავრდებულთა კვება ციხეში მეცხრე არხის ექსკლუზიური რეპორტაჟი საჯელ ასრულების დახურული საპატიმროდან ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს რუსთავის მე-17 დაწესებულებაში შევიდა და ვითარებას ადგილზე გაეცნო. პატიმრები 2013 წლიდან კვების გამოჯობესებაზე საუბრობენ. სიახლეა ისიც, რომ ჯავრდებულებს ციხის მაღაზიაში პირველადი მოხმარების პროდუქტებისა და სურსათის შეძენა საბაზრო ფასებით შეუძლიათ. ცხოვრება გიცოცებს მიღმა ბელა ზაქაიძის რეპორტაჟი. 1600-ზე მეტი პატიმრისთვის ყოველდღიური ულუფა ამ ქვაბებში მზადდება. ამ ქვაბში ციციბურა იხარშება, რომელსაც დღეს საღამოს პატიმრები სოსისთან ერთად მიიღებენ. Რუსთავის მე-17 დაწესებულების პატიმრებისთვის ციციბურას და სოსისის გარდა დღევანდელი საღამოს მენიუში ჩაი, კარაქი და პურიც შედის. Zareulebi patimrebistvis ulupas am samzareuloshi anatsileben. Sakvebs saknebshi sameurneo natsilshi charetsquli patimrebi arigeben. Dnes iqo grechita sosisi, karaki da chai. Ameton saramos sakmarisia patimrebistvis ro danaqdes. Samzareulos menedjeri ambobs rom patimrebis meniu standardit dadgenil qvela kalorias sheitsavs. Meniu mravalperovania. Patimrebs rdzis natsarmi, bostneuli, khortsi, tevzi, kvertsxi da sva sajiro produktebi mieetsodebat. Dieturi sakvebit tsalke mzaddeba. Arsebobs aseve mexute da mecxre dieta. Shakriani diabetit daavadebuli patimrebisatvis da mecxre dieta aris. Shakriani diabetit daavadebuli patimrebisatvis, kholo mexute dieta aris. Kuizlis anu C hepatitit daavadebuli patimrebisatvis. Patimrebi tsina tsleptan shedarebit tsikhis sakvebis gaumjobesebaze saubroben. Amboben rom garda ulupis raodenobis gazrdisa sakvebis kharisxits mkvetra damaghlda. Shesabamisat tsikhis magaziebshi isin khshir shemtkhovashi mkholot higienur sashualebebs da tkpileuls aseve sigaret sqiduloben. 9 tselitsadia moudivar amsrobze me 2004 tselidan shedarebas ar sheizleba. A qualapers tavidaneb puri aiege. Puri modis iseti ge shemoneba. ეს ჭამაზე შეჭავს ადამიანი, მაგრამ ადრე პური მოდიოდა, წყალი გადიოდა, ვერ შეჭავს. იმ პატიმრებს, ვისაც ციხის საკვების გარდა დამატებით პროდუქტების ჰიგიენური საშუალებების ან ტკბილეულის ყიდვა უნდათ, ეს ციხის მაღაზიაში შეუძლიათ. მაღაზიაში ტელევიზორები და სხვა ტექნიკაც იყიდება. ზონიდან პატიმრები სასურველი პროდუქტების სიას და პლასტიკურ ბარათს სამეურნეო ნაწილის პატიმრებს ატანენ. შეულებრივად მივდივარ, მე ვაწყვი ამას არ ხსნი რა. ეს არ იხსნება, მე ამის გასთან არ მჭირდება. აი ესე ვაწყვი და ვეუბნები რომ აი 14 კამერის ჯავრდებულია. მაღაზიაში ისევე როგორც მთლიანად ზონაში ნაღდი ფული არ ტრიალებს. ყიდვა მხოლოდ პლასტიკური ბარათებით არის შესაძლებელი. სამეურნეო ნაწილში ჩარეცხულ პატიმრებს ზონაში მყოფი მსჯავრდებულებისათვის ნაყიდი პროდუქტები და ქვითრებიც მიაქვთ. ესეთი ჩვენთან ხარ 3.25 თეთრი და იგივე ფასებია ჩვენს მაღაზიაში რაც არის გარეთ გუდულის სხვა ქსელში. თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი კომპანია დელტა, რომელიც მაღაზიებს ერთპიროვნულად აკონტროლებდა, ორი თვის წინ კონკურსის გზით გამარჯვებულმა გუდვილმა ჩაანაცვლა. გუდვილის ცენტრალიზებულმა წარმოებამ არშემ დააკეთა სპეციალურად საპატიმროებისთვის მზა გამზადებული გაყინული კერძები, რომელსაც იქვე გადაუწერეთ მიკროტალღური ღუმელები მაღაზიაში და ამ კერძების შეთბობა სჭირდება მხოლოდ 2-3 წამი. Delta გარდა იმისა, რომ ციხის ყველა მაღაზია სამუშავებდა, მასვე 3 წლის განმავლობაში პატიმრების კვების მონოპოლიური უფლება ჰქონდა. პატიმრები ამბობენ, რომ დელტას დროს საკვები უვარგისი იყო და იძულებულები იყვნენ პროდუქტები ციხის მაღაზიებში შეეძინათ, სადაც მაშინ ფასები თითქმის გაორმაგებული იყო. საშიშ ახსრულების სამინისტრომ დელტასთან 2012 წლის ბოლოს ხელშეკრულების დასრულების შემდეგ ტენდერის გზით კომპანია GMM შეარჩია, რომელიც პატიმრების კვებას უზრუნველყოფს. ძირითადი პრობლემა წინა წლებში იყო ის, რომ დღიური კვების რაციონი და კალორაჟი იყო უზრუნველყოფილი პურ პროდუქტების და ცხიმების ხარჯზე. კვების სტანდარტი მომზადდა საერთაშორისო და ეროვნული სტანდარტების გათვალისწინებით. კვების გაუმჯობესების მიუხედავად დაფინანსება არ გაზრდილა. ერთი პატიმრის ჭამაზე დღეში 3-დან 6 ლარამდე იხარჯება.